შელობა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონ პროექტებზე ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩები შალვა პაპუაშვილს ხვდებიან. Pasuhgautsemeli shekitvebi avgustos omze, evropeli socialistebi 2008 წლის ომის დანაშაულების შესახებ საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვენ. Eteșia cronica Hutsadze, studia și Quentuist, Nina Tolordava, da, Teja Sicinava, Mușaobe, Sagamom și Dobis. Mogă să amăbi tramde nimic, ucit, risim tower, temeb de ce nu Knebian Martuali, Zalinan, Pirueli, vice speakeri Gia Volski, și pe sepise de gamet, tu tebi se eronului centris directorii Sofio Gorgodze, da, aici are cea de sus ministri Nino Nijaradze. Am წუთებში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩები შალვა პაპუაშვილთან შეხვედრას მართავენ. Მსჯელობის მთავარი საკითხი უცხოურის გავლენის გამჭვირვალობის კანონპროექტებია. Parlamentis თავმჯდომარესთან ერთად შეხვედრას Nicolo Samkharadze და Georgi Khelashvili ესწრებიან. Შეხვედრის დაწყებამდე დიპლომატების პოზიცია არ დაუფიქსირებიათ. Კომენტარები სავარაუდოდ შეხვედრის დასრულების შემდეგ აკეთდება. Europeli socialistebi 2008 წლის აგვისტოს ომის დანაშაულების შესახებ საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვენ. Ინიციატივა საჭირო 50 ხმა ჯერ არ აქვს. Მართველი გუნდი კომისიის საკითხზე უმრავლესობის სხდომაზე იმსჯელებს. Მართველი გუნდის წევრები ყურადღებას ევროკავშირის იმ რეზოლუციაზე ამახვილებენ, რომელსაც მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ომიდან მალევე მხარი დაუჭირეს და რომლითაც ქართულ სამხედროებს ომის დანაშაული და საომარი მოქმედებების დაწყება ბრალდებათ. Შესაბამისად ამბობენ, რომ ამ საკითხზე შეკითხვები ადეკვატურია. Თემაზე საუბარი დისკომფორტის შემცველია ნაციონალური მოძრაობისთვის. Საგამოძიებო კომისიის შექმნა არის აუცილებელია, იმიტომ რომ იმდენი კითხვები ისმევა და იმდენი კითხვებია პასუხგაუცემელი, რომ ეს აუცილებელია ჩვენი ქვეყნის. Გავიგოთ, რა მოხდა, რატომ დავგაყეთ ჩვენ 20% ჩვენი ტერიტორიის, რატომ გამოვიყვანეთ ჩვენ 1000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე კოდორიდან 20%-ის დაკარგვა. Ეს როგორ შეიძლება ისე მივაჩუმათოთ და გადავიტანოთ კითხვები და დავიწყოთ გასამართლება ყოფილი პრეზიდენტის, როგორ შემოიპარა მაგი, რომელ იმაში უჯრაში და არაჟანის და როგორ მოხდა ეს. Ის რომ საქართველო მოიგო ჰაგის სასამართლოში და სტრასბურგის სასამართლოში ნიშნავს იმას, რომ ადამიანის უფლებების ნაწილში მოიგო სტრასბურგში და ჰაგის სასამართლოში მოიგო ის, რომ საქართველოს არ ჩაუდენია დანაშაული ომში, არამედ ჩაედინა რუსეთის ფედერაცია. Მაგრამ არც ერთ და არც მეორე სასამართლოს არ განუხილავს ის ფაქტი, თუ რატომ მოეწერა ხელი ამ მოღალატეობრივ რეზოლუციას. Და ბუნებრივია, რომ ეს კითხვები ლეგიტიმურია ამ შემთხვევაში, რაც ბატონ ინჯიას აქვს, რომ რატომ მოეწერა ასეთ მოღალატეობრივ რეზოლუციას ხელი მაშინდელმა ხელისუფლებამ, რატომ, რის ფასად და რა მიზნით მოაწერა ხელი ისეთ მოღალატეობრივ რეზოლუციას, სადაც პირდაპირ არის ეს დანაშაული აღიარებული საქართველოს მხრიდან. Ძალიან ბევრი დანაშაული აქვს ჩადენილი ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების წინაშე ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ამ დანაშაულებშიც კი ყველაზე მასშტაბური არის ევროსაბჭოს 1633 რეზოლუციის მხარდაჭერა. ფაქტობრივად საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ გაფუჭებული საქმეების ამოქაჩვა დავიწყეთ, როგორც სტრასბურგში, ასევე ჰააგაში, მაგალითად არიყვნენ დაზარალებულები გამოკითხული სტრასბურგის დონეზე. ისკანდერი იყო გადამალული და მტკიცებები არ ჰქონდა, რომელსაც ჩვენ წავადგენდით სტრასბურგში და დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა, რომ ჩვენ მოგვეძია ეს მტკიცებულებები და წარგვედგინა. ასევე ჰააგის სასამართლოში ფაქტობრივად გაჩერებული იყო ეს საქმე და თვითონ ჰააგის სამართლოს პროკურორმა აღნიშნა, რომ არა ქართული ოსნების მომართვა უკვე წყდებოდა განხილვა. ინჯიას განცხადება არაფერი არ არის, თუ არა ზუსტად იგივე კურსის გაგრძელება, რაც 10 წელი არის ამ ქვეყანაში აქვს ქართულ ოცნებას. ქართული ოცნება ის პოლიტიკური ძალა არის, რომელიც საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებდა ომის დაწყებაში. Ლევან იოსელიანს, რომელიც სახალხო დამცველის კანდიდატად არის წარდგენილი, იმედი აქვს, რომ 90 ხმას მიიღებს. მას ოპოზიციის ნაწილის მხარდაჭერა უკვე აქვს. განწყობები კანდიდატის მიმართ ქართულ ოცნებაში პოზიტიურია, თუმცა მართველი პარტია საბოლოო გადაწყვეტილებას ორ შაბათს უმრავლესობის სხდომაზე მიიღებს. იმ შემთხვევაში, თუ კი მხარები შეთანხმდებიან, ამით ევროპული რეკომენდაციების კიდევ ერთი მე-12 პუნქტი შესრულდება. Politicul procesiar, indagoarat, mă scopili,
parlamentul și politicul situari kneba, visa ce uzlie tauiz garșemo, es consensus și șegras, urot nebismiris, homstilobat, aurumat, urobis, aris cancerul. Mă uit, trei raspicrobine, ce-mi ca candidatura ze, e hot zilita dat, alim pozitivuri, gamohma ureba, ganscobi, mitoeb, ganscastrom, otmus dat, mus mă ugrobi, ne-am dulat. Da, mă uit, micropro, medicat. Ce mi-e gobar, e da, mi-e gobar, sucer, hars. E sa da mi-ani moral ze, arit cu suors, da, tam da, tam da, baze, da, niștat. Alemaniu selenț, candidatura sa, hotam, solobaze, mi-am gunieru, e sa aris, mașolir guli, hla, cartul, eu ținem pisul. Candidat, iar unde ai fost apilirebuli, am atun politicul partii asta. Am și-am prăvașit Leoni Gahlat, opozițiorii partii, sertătii liderii. Da, și să spun să tamit, o, să ceni principii, să poziții, să ceți la camuguiva, misii Mharda Ceira. Mi-am hotărât pozitiv ura doar ganz obil, misii profesiului tu sebe bis, misii Ketil Sindisiere bis, mi-am martum să ies arniș neusimas ru, cum zad varda, rom gesa ubrut, tlienat gundis gaz obaze, am martul lebit cu nebrevierom, es moit hosrat, ma unda consultație, expoziție bișe gerebas. Ma sa ucsak mod mahali calificație, asta pasul his greblani, adamiani, ar se acehe, ba ușolot, mis Mharda Ceira, sugur, sahar hodam. Am văzut că ce nu ne-au înșelat. Gunci, un rol de sub. Premier-ministrul Irakli Gharibashvili Khalebis mshvidobisa da usaptqobis saketxebshi NATO-s generaluri mdimnis specialur tsarmomadgenel shekhda. Mtavrobis administratsiashi gamartul shekhvedraze saubari shekho NATO-s ghia karis politikas da chrdilo Atlantikur alianshi sakartvelos integratsiis protses. Aghnishna rom aspiranti sakartvelo qovltvis iqo alianshis ert-erti qvelaze saimedo partneri da kveqanam udidesi tsuleli sheitana saerto euroatlantikur usaptqobashi. Saubari sqva mnishvnelovan saketxebs შორის ასევე შეეხო ქალებზე მშვიდობასა და უსაფრთხოებაზე გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციების განხორციელების 2022-2024 წლების საქართველოს ეროვნულ სამოქმედო გეგმას. იმსჯელეს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლისა და მსხვერპლთა დასაცავად გასატარებელ ღონისძიებათა სამოქმედო გეგმაზეც. ITB Berlini Uriatas Ostasam, Sexmart Sakartvelos Premier Ministri Gaxnis, informațiaz gamopenis oficialuri gverdi avrseleps. Berlinci saertashorisho turistuli gamopenis daqebamde erti dghit adre sazaimo Gaxnis ceremoniashi Irakli Gharibashvilitan ertat monatsilobas miigeban Germaniis vitsekantsleri da ekonomikuri sakmeebis ministri, Berlinis meri da gamopenis direktori. Sazaimo ceremoniaz gaeros msoplio turizmis organizatsiis generaluri mdivani Zurab Pololikashvili. Pololikashvili da msoplio vaqrobisa da turizmis sabchos prezidenti daestrebian. Usazro stumart masmindloba es gamopenaze sakartvelos mtavari kontseptsia ikneba. Where to take you next? Follow the trail to the... Republicii partii lideri Khatuna Samnidze amtkiceps rom 2014 წელს ევროსაბჭოში Tina Khidashelis da Levan Berzenishvilis mtsvave kritikis gamo. Bidzinevanishulma Putins bodishi sheutvala. Samnidze ambobs rom mashin respublikelebis sitqvit gamosvla Qirimisa da Donbasis temas sheekheboda. Ratom dumda akamde respublikuri partia da tu mzgavs paks adgeli khonda ratom datoves koalitsia kartuli otsneba kholod ორი წლის შემდეგ ეს არის მთავარი შეკითხვები, რომლებიც ახლა საპარლამენტო უმრავლესობას აქვს. Mă ხა ისეთ რამეს ვუძღოთ არ მითქვამს აქამდე ეთერში მაგალითად 2014 წელს ევროსაბჭოში ძალიან მკაცრი განცხადებები გამოვიდნენ მაშინ რესპუბლიკელები თენა ხიდაშელი და ლევან ბერძენიშვილი ძალიან მკაცრად დაიცვეს ანტირუსული განცხადებები გააკეთეს დაიცვეს უკრაინის ყირიმი დონბასი და მაშინ ბიძნა ივანიშვილმა ჩვენ გვითხრა რესპუბლიკელებს ერთ-ერთ ლიდერს რესპუბლიკური პარტიის რომ ისეთი მწვავე იყო ეს გამოსვლები რომ იძულებული გახდი შემეთვალა პუტინისთვის ბოდიშიო ბათო ბერძენიშვილს უთხრათ ქართული ოცნება თუ საქმეს გადახე Atari zusta disportului partia izgunti, vici, plus eta nimateva și tu visa obret, colaze titi, armateva amhri, saita șori sa sa samartul ebze, mă uda, nici nu e asta, Strasburg izgadat spatele, asta, Hagi sa samartul procuror izgadat spatele, asta, ce scartul este nebiznam sa hureba, mi te rece, pacto privat ca fuce buli, sa kme bi sa mukacua, da vici că tori vesa samartul și da, ambas mi va acție, ce ne cred că ni sa sa gheru, de saris pactebi. Isini, mă duc la nenciora obispare. Și eu să zgodăbuși asilul, azri, rom, masara, zugadat, hardacena. Numerii pirveli, zusta dimitorum, arasodesis, argamodioda, cartulis, zugadăbuși interese evident, dar arasodesis, arahierebda, cartul, hirebulebeps, cartul tradiției, da se șemdgum. Amitom,
Și n-a găsit acum ministrul Smotgelis Alexandre Darahvelidze, განცხადებით გასული წლის განმავლობაში ჩადენილი დანაშაულების რაოდენობა შემცირებულია 3%-ზე მეტი, ხოლო გახსნის მაჩვენებელი არის უპრეცედენტო 60%-ზე მეტი, რაც ბოლო წლების განმავლობაში არასდროს ყოფილა. Მისივე განცხადებით, შინაგან საქმეთა სამინისტრო ორგანიზებულ დანაშაულს უკომპრომისოდ ებრძვის. Დაკავებული და პასუხისგებაში მისმულია არაერთი კანონიერი ქურდი და ქურდული სამყაროს წევრი. Როგორც დარახველიძემ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, ხშირად გარკვეული დანაშაულების ირგვლივ სამწუხაროდ სპეკულირება ხდება. Gasul 2022 წლის განმავლობაში შემცირებულია საერთო დანაშაულის რაოდენობა 3%-ზე მეტი, გახსნის მაჩვენებელი არის უპრეცედენტო 68%-ზე მეტია, რომელიც არ ყოფილა ბოლო წლების განმავლობაში, არასდროს ქვეყანას სადაც დანაშაული არ ხდება, მაგრამ პოლიცია, შინაგან საქმეთა სამინისტრო მაქსიმალურად არის მოტივირებული და აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ თითოეული დანაშაული, რომელიც ხდება, მაგზე მოხდეს სწრაფი რეაგირება, ეფექტური გამოძიება და დროულად მიეცენ ის პირები, ვინც ჩაიდნეს დანაშაული პასუხისგებაში. 2006 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაშაულის გახსნის. Საქართველოში ცოტა ხნის წინ მიწისძვრა მოხდა დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაციით მიწისქვეშა ბიძგები თბილისიდან 62 კილომეტრის დაშორებით ქალაქ დმანისთან დაფიქსირდა. მიწისძვრის სიმძლავრე 4.2 მაგნიტუდა იყო. მიწისძვრას ნგრევა არ მოჰყოლია. Იურიდიულმა კომიტეტმა თავდაცვის კოდექსი განიხილა, ერთ-ერთი ცვლილებით რეგულირდება წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურის გავლის წესი. Კოდექსის მიხედვით ღვდელმსახურის სტატუსი გადავადების საფუძველი არ იქნება და მათ ალტერნატიული სამსახურის გავლა მოუწევთ. Ცვლილებებს მხარს არ უჭერს გირჩი, რომელიც საკომიტეტო განხილვების დროს საკითხს მწვავედ აკრიტიკებდა. Სამხედრო სამსახური, როგორც პროფესიული, ასევე წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახური იქნება მხოლოდ თავდაცვის უწყებაში. 12-იანი ვადა სავალდებულო სამსახურის ქსირდება და მოცემული არის 6, 8 და 11-იანი ვადები. გადავადების საფუძველი აღარ იქნება მღვდელმსახურის სტატუსი და ალტერნატიულ შრომით სამსახურს გაევლიან მღვდელმსახურები. Რამდენად არის შესაძლებელი გადავადება, როგორც ვიცი, ერთჯერადად გარკვეული თანხის სანაცვლოდაც არის ხო ეს შესაძლებელი. Მოქმედი კანონმდებლობით ახალგაზრდას აქვს უფლება რამდენიმეჯერ 2000 ლარის მოსაკრებლის სანაცვლოდ გადაივადოს სავალდებულო სამსახური. Ჩვენ ვცვლით პრინციპს, რომ მხოლოდ ერთჯერადად იქნება გადავადება შესაძლებელი და გაზრდილი თანხის შესაბამისად, ეს არის 10000 ლარი. ჯარში ყველამ უნდა იმსახუროს, მათ შორის ბუდელთ მოსამსახურეებმა. არის თუ არა მაგალითად დისკრიმინაციული მიდგომა, როდესაც ჩვენ ყველა სხვა ეკლესიას პრივილეგიას ვართმევთ და პრივილეგიას უტოვებთ ერთ რელიგიას. გულისხმობ ამ შემთხვევაში კონკორდატის მეოთხე მუხს, სამხედრო პირი თავისუფლდება სამხედრო ვალდებულებისგან, რომელიც რჩება ძალაში, მაგრამ სხვა ყველა, რომელიც აკეთებდა გათანაბრებას ამ თვალსაზრისით რელიგიური ორგანიზაციების, ის ნორმები უქმდება. ყველასათვის იცვლება ეს მდგომარეობა, მათ შორის მართლმადიდებელი მღვდელმსახურისთვის და ისინი გაევლიან ალტერნატიულ შრომით სამსახურს. Იყო ცრუ ინფორმაცია გავრცელებული, თითქოს ბიბლიური თავისუფლება უქმდება, რომ ჩვეულებრივად გააგრძელებს საქმიანობას, უბრალოდ ვეღარ აიღებენ სერტიფიკატებს, რაც მისცემს საშუალებას ჯარიდან თავის არიდების. Ჩვენ ვებრძვით პრობლემებს, იმ პრობლემებს, რომელიც ხელს უშლის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას. Ბადრი ესებუამ თავის ადვოკატზე უარი თქვა და დარბაზიდან დაითხოვა. ბრალდების საქმის განხილვა მოწმების დაკითხვით უნდა გახსნილიყო, თუმცა ყველასათვის მოულოდნელად ადვოკატ ლექსო კობაიძეს პროცესიდან ჩახსნის შესახებ ესებუას გადაწყვეტილება მოსამართლემ გააცნო, რის შემდეგაც ბრალდებულმა საქმის ჩამოშორებულ ადვოკატს დაუდასტურა, რომ მას არ სურს მისი ინტერესები კობაიძემ დაიცვას. Სავარაუდოდ ფაქტი ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში გასულ ინფორმაციას უკავშირდება, სადაც თითქოს ბადრი ესებუას წერილი გავრცელდა. წერილის ავთენტიკურობასთან დაკავშირებით დაანონსდა, რომ სხდომის შემდეგ ოფიციალური განცხადება გაკეთდება. იქამდე კი ის მძევლები კითხებიან, რომლებიც ზუგდეთში თავდასხმის დროს საქართველოს ბანკში იმყოფებოდნენ.
Personalul monacemtă dat sui sunt gomorube de misi samarle brevi aspecte bisacartul și personalul monacemtă dat sui samsa hurma conferenția gamarta. Samsa huri irticeli era cei cumne da lila geana și ulmagasulit li sacmenu, bat și ageama i se obragamă cu evabzeț honizebas sa samarlusa de parlamentist se vrebi a sebe experte bidaestrne. Hevandeli ghonisiebis parglebs, chven visaubrebt personalul monacemta datsvastan dakavshirebit sakartveloshi im mnishnelovani sakitqebis shesakheb da aseve samsakhuris mier aghnishnuli kutqi gankhortsielebuli aktivobebis da mnishnelovani ghonisiebebis shesakheb. Chventvis umtavresi gakhlavt eurointegratsiis gzaze personalul monacemta datsvis kartuli kanondeblobis evropis standardtan harmonizatsiis protsesi da საერთაშორისო აღიარებული პრინციპებისა და საერთაშორისო სამართლებრივი საუკეთესო პრაქტიკის დამკვიდრება. Გამვლილმა ერთმა წელმა დაადასტურა, უდაოდ დაადასტურა ის რომ გამართლებული იყო ყველა შემთხვევაში რეფორმა, იმიტომ რომ ფაქტია ამ თუ სხვა მიზეზების გამო, მაგრამ ფაქტია რომ ძალზე დეფექტიანია მუშაობა, რომელსაც წარმართავს ეს სამსახური, მათ შორის რაც განსაკუთრებულად მისასალმებელია, გახლავთ ის რომ ცნობიერების ამაღლების მიმართულებით, საზოგადოების ინფორმირებულობის გაზრდის მიმართულებით და სამეცნიერო თვალსაზრისით საუკეთესო ევროპული გამოცდილების იმპლემენტაციის მიმართულებით აქვს განსაკუთრებული პრიორიტეტები ამ სამსახურს ჩამოყალიბებული. Ხელოვნელი ღონისძიება არის გარკვეულწილად სამეცნიერო ხასიათის, უფრო სადაც თეორიული და მეცნიერული შეხედულებები განიხილება, ცხადია პრაქტიკულ წრილშიც, ამ სხვადასხვა თემებთან მიმართებით, რომელიც არის აქტუალური, იქნება ზოგადად სამსახურის სტატუსი, მისი ლეგიტიმაცია, არასტუდენტთან დაკავშირებული მონაცემების დამუშავება, კერძო სექტორში მონაცემების დამუშავება, ასევე საჯარო უწყებებში მონაცემთა დაცვის საკითხებთან დაკავშირებული აქტუალური საკითხები. Საქართველო 2023 წლის კეთილდღეობის ინდექსში 167 ქვეყნიდან 53 ადგილზეა და მსოფლიო რეიტინგში ყველა მეზობელ ქვეყანას უსწრებს. 20 საბჭოთა ქვეყნებიდან კი მხოლოდ ბალტიისპირეთს ჩამორჩება. შესაბამისი ანგარიშს ბრიტანეთის მოწინავე ანალიტიკური ცენტრი ლეგატუმ ინსტიტუტი აქვეყნებს. მათი ცნობით, ყოველდღიურობის გრძელვადიანი 10 წლიანი გაუმჯობესების მიხედვით საქართველო 3 მიმართულებით დასახელდა მსოფლიოს საუკეთესო ათეულში. Organizația globalur კეთილდღეობას 12 აგრეგატის მიხედვით აფასებს, მათ შორის ისეთებია, როგორიც არის დაცულობა და უსაფრთხოება, პერსონალური თავისუფლება, მართველობა, სოციალური კაპიტალი და საინვესტიციო გარემო. Უსაფრთხოება და დაცულობის კატეგორიაში საქართველო მსოფლიოს საუკეთესო ათეულშია 10 წლიანი გაუმჯობესებით, პროგრესით, 10 წლიანი პროგრესით. მესამე პოზიციაზე 46 ადგილით მოხდა გაუმჯობესება 10 წლის განმავლობაში. Მეორე მიმართულება, რომელიც არის საინვესტიციო გარემო, აქაც 10 წლიანი პროგრესით არის საუკეთესო ათეულში მესამე პოზიციაზე. Აქ 25 პოზიციით მოხდა ადგილით მოხდა გაუმჯობესება და მესამე არის საცხოვრებელი პირობები, აქაც საქართველოს 10 წლიანი პროგრესის მიხედვით საუკეთესო ათეულში მესამე პოზიცია დაიკავა, 19 ადგილით გაუმჯობესდა თავისი პოზიცია. Იუსტიციის სახლში დღეიდან საპენსიო სააგენტოს ყველა სერვისის მიღება გახდა შესაძლებელი იუსტიციის სახლსა და საპენსიო სააგენტოს თანამშრომლობის ფარგლებში. მომხმარებლებს შეუძლიათ განაცხადი გააკეთონ ისეთ სერვისებზე, როგორებიც არის მაგალითად დაგროვებითი საპენსიო სქემაში ჩართვა, სხვადასხვა საფუძვლით პენსიის დანიშვნა და საპენსიო სააგენტოს ვებგვერდზე ავტორიზაციის გავლა. სერვისის სარგებლობა შესაძლებელი მობილური იუსტიციის სახლებითაც არის. Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.
დღეიდან იუსტიციის სახლის 17 ფილიალსა და ყველა მობილური იუსტიციის სახლში მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ საპენსიო სააგენტოს ყველა სერვისი მიიღოთ. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ დილიდან უკვე არაერთი პრეცედენტი დაფიქსირდა მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ სერვისებზე მომართვიანობის და იუსტიციის სახლისთვის დამახასიათებელი დროში შეზღუდული და მაღალი სტანდარტით იღებენ მოქალაქეები ამ სერვისებს უკვე დამატებით. ბენეფიციარებს ექნება შესაძლებლობა დაგროვებით საპენსიო სქემასთან დაკავშირებული მომსახურება უკვე საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედ იუსტიციის სახლის ფილიალებშიც მიიღონ. Amestan axta nishnavia rom sapensio saagento asrulebs tanamshovobas sotsialuri momsakhorebis saagentostan. Dges pirvelat miviqe justitsiis sakhshi sapensio saagentos momsakhoreoba. Zalian kmaqopili var da gvikharia rom ert sivtseshi kidev erti momsakhoreoba daemata. Saagento sazarmoes sakartveloshi eksportis mimartulebis organizebit 25 kartuli kompaniya sasmeli da sakvebi produktsiis qoloze mashtabur gamopenashi. Galfood-i 2023-ში მონაწილეობდა გამოფენა ტრადიციულად დუბაიში, არაბთა გაერთიანებულ საამიროებში იმართება და ყოველწლიურად საშუალოდ 100,000 სტუმარს მასპინძლობს. წელს სააგენტოს მხრიდან ხანგრძლივი მოლაპარაკებების შედეგად შესაძლებელი გახდა საქართველოსათვის გამოყოფილი სივრცის მნიშვნელოვნად გაზრდა, რამაც დამსწრე კომპანიების რაოდენობის გაზრდას გამოიწვია. Ჩვენი სააგენტოს ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება ეს არის ექსპორტის განვითარება, სადაც ჩვენ ვესწრებით ფაქტურად მსოფლიოში ყველაზე მსხვილ საერთაშორისო გამოფენებს. ესეთი გამოფენა არის სწორედ Galfood-ი, რომელიც ყოველწლიურად დუბაიში ტარდება. მოთხოვნა მეწარმეების მხრიდან არის ხოლმე ძალიან დიდი და ჩვენ მრავალწლიანი, მინიმუმ 2-წლიანი, 3-წლიანი მოლაპარაკებების შედეგად მივახციეთ იმას, რომ გავაზრდევინეთ ფართი გამოფენის ორგანიზატორებს ქართული მეწარმეებისთვის და რეკორდულად ყველაზე მაღალი 25 მონაწილიანი გამოფენა ჰქონდა, სადაც 25 ქართულ კომპანიას ჰქონდა საშუალება, რომ თავისი პროდუქტები ეჩვენებინა მსოფლიოს სხვადასხვა შემსყიდველისთვის. Premier-ministri Irakli Gharibashvili Sabarznetis premier-ministrs Samzimars uchadebs mtavrobis meteorma Samzimari socialur ksel Twitter-shi gamotkva. Irakli Gharibashvili aghnishnavs rom globis dros sakartvelos Sabarznetis gverdit dgas. Shegakhsnemt rom Sabarznetshi samgzavro da satvirto matareblebis shejekhebis shedegad dagobulta riskhi 36-amde gaizarda da shevebulia 85 adamiani. Mat shoris 6-is mdgomareoba kritikulia. Samgzavro matareblshi sul 350 adamiani imqopeboda და მიზეზებზე დაწყებულია გამოძიება. Samzimars uchadebs Sabarznetis premier-ministrs Kiriakos Mitsotakis matareblebis tragikuli shejakhebis gamo, rasats mravali adamianis sitsotskhle emsvarpla da atobit dashavda. Chveni lotsva da fikrebi akhla mimartulia matken, visi akhloblebits daiqobnen dges Glovis dros Sakartvelos Sabarznetis gverdit dgas. Შვეიცარიის ფინანსური ბაზრის მარეგულირებელმა ორგანომ Credit Suisse-ის მოვალეობის შეუსრულებლობასა და მარეგულირებლის კანონის დარღვევაში საჯაროდ დაადანაშაულა. Საუბარია ფინანსური მომსახურების კომპანიის Greensill Capital Management-ის მიმართ დაშვებულ შეცდომაზე. Გაერთიანებულ სამეფოსა და ავსტრალიაში დაფუძნებული კომპანია ამჟამად გაკოტრებულია. Შვეიცარიის მარეგულირებელმა დაადგინა, რომ Credit Suisse-მა, როგორც აქტივების მენეჯერმა, უხეშად დაარღვია თავისი ვალდებულებები რისკების მართვისა და სათანადო ორგანიზაციული სტრუქტურის კუთხით. მარეგულირებელმა Credit Suisse პრევენციული ზომები დაუწესა, რომლის ფარგლებშიც ბანკს მოეთხოვება გააუმჯობესოს მართველობა და შვეიცარიულ ნორმებთან შესაბამისობაში მოიყვანოს. Ამას გარდა დაწყებულია საახსრულებლო წარმოება ბანკის 4 ყოფილი მენეჯერის წინააღმდეგ. Რუსეთი უკრაინაზე მორიგს არაკეტო თავდასხმას ამზადებს. უკრაინის სარდლობის მტკიცებით შავ ზღვაში რუსეთმა 15 სამხედრო გემი მზადყოფნაში მოიყვანა. Საბრძოლო მზადყოფნაშია უკრაინის საზღვრის გასწვრივ განლაგებული მტრის ავიაციაც. დღის განმავლობაში უკრაინის რამდენიმე ოლქში საჰაერო განგაშიც გამოცხადდა. Რუსულმა არმიამ ომის 371 დღეს უკრაინის ქალაქებზე იერიშები კამიკაძე დრონებით მიიტანა. მათი უმეტესობა თავდაცვითმა სისტემებმა გაანადგურეს. Paralelurat, მძიმე ბრძოლები გრძელდება დონეცკის ოლქში, ქალაქ ბახმუთში რუსულმა ძალებმა სამხრეთით წინ წაიწიეს. Ოფიციალური კიევი არ გამორიცხავს ბახმუთიდან სამხედროების გაყვანის შესახებ ტაქტიკური გადაწყვეტილება მიიღოს. Ამ მომენტისათვის ფრონტის ხაზზე უკრაინის სარდლობამ დამატებითი ნაწილები გადაისროლა.
Ახლა ღია ზღვაში მტრის 15 გემია მობილიზებული. 5 მათგანს 22 რაკეტის გაშვება შეუძლია. მტერმა შესაძლოა რაკეტები წყალქვეშა გემებიდანაც გაუშვას. ასეთი გასროლების დაფიქსირება ძნელია. აქტიურია სამხედრო ავიაციაც რუსეთის ტერიტორიაზე. საფრთხეს წარმოადგენს ტაქტიკური ბომბდამშენები. ასე რომ თავდასხმების საფრთხე მაღალია. რუსეთმა შესაძლოა როგორც მასირებული, ასევე წერტილოვანი დარტყმები განახორციელოს. მათი სამიზნე იქნება ჩვენი კრიტიკული და სამხედრო ინფრასტრუქტურა. საფრთხე ემუქრება სამოქალაქო ობიექტებსაც და საცხოვრებელ რაიონებს. Ინდოეთის დედაქალაქში დიდი ოცეული სამიტი იწყება, რომელშიც მსოფლიოს მოწინავე ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები მონაწილეობენ. ინდოეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა პირადი შეხვედრები უკვე გამართა რუსეთისა და ბრიტანეთის ტოპ დიპლომატებთან. დიდი ოცეული სამიტის ყურადღების ცენტრში უკრაინაში მიმდინარე ომი და მსოფლიოზე მისი გავლენები იქნება. Belarusis prezidente Aleksandr Lukashenko chinel kolegaks Xi Jinping shekhvda chinetshi ofitsialuri vizitis pardlebshi pirveli pirebi ertmanets jer pirispir shekhvnen shemdeki molaparakebebi gaphartoebul formatshi gamartes. Shekhvedraze liderebi mkharebs shoris qovilis momtsveli strategiuli partnerobis shesakheb shetakhvnen. Aleksandr Lukashenko chinets 2 marts datovebs. Turkish is a president of the Saparlamento Archem Nebi Totmet Mais Gaimarteba, Michel Sahab Kornis, President Makanum Debleb Tanganets Hadar, Recep Tayyip Erdogan, Ma Parliament Chisaubris, Rosagnishnarum, Tatkmul Dros, Archem Nebishatareba, Outsilebelia. Turkish Exteberwals, Momhtarit Zlieri, Mrs. Rishedegat, Rumel Matskuranashi, Urmuts the Hutia Tazemeti Ademian Shazira, Archem Nebishatarebis Tarehi, Discusi Saganiro. Sasgodobis Natsili Michnevderum, Mrs. Rishedegabis Mashta Bebi, Dangamum Dinaresa President. Deto de sa parlamento archem ne bise dar ebit guvianul de cea dar ebuni. Sayın Cumhurbaşkanımıza teşvik etmişlerdir. Grubumuz adına Sayın Cumhurbaşkanımıza Ახლაკი კლუბ საქართველოს და ბაკურიანი, სადაც მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატზე ამ წუთებში სნოუბორდ კროსის ფინალური ეტაპი მიმდინარეობს. პარალელურად ტარდება ჰალფპაიპისა და ბიგ ეირის ვარჯიშები, სადაც ორი ქართველი სპორტსმენი, ლუკა ჩოფიკაშვილი და ბუთა ელოშვილი გამოდიან. ტურნირს ესწრებიან საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის წარმომადგენლები და ორგანიზებას უმაღლეს შეფასებას აძლევენ. Წინა წელს მსოფლიო ჩემპიონატზე ტრამვის გამო ვერ ვიასპარეზე. აქედან გამომდინარე ძალიან მინდოდა წელს ჩემპიონი გამხდარიყავი და საბედნიეროდ მიზანს მივახციე. ბუნებრივია იყო სირთულეები, მაგრამ ყველაფერი გადავლახე და ძალიან ბედნიერი ვარ. Ბავშვების ოცნება ამისრულდა. წინასწარი კალენდრით ეს ტურნირი უფრო გვიან უნდა ჩატარებულიყო, თუმცა გეგმების შეცვლამ ჩემს გამოსვლაზე უარყოფითი ზეგავლენა ვერ მოახდინა. Ძალიან კარგად მოვემზადე და 100%-ით ვიყავი დარწმუნებული, რომ პირველ ადგილს დავიკავებდი. მეხუთე დისციპლინა დამთავრდა დღეს ქალებში და კაცებში სნოუბორდ კროსის. Ძალიან შთამბეჭდავი ფინალი იყო. Იმეც ვიტოვებს, რომ ესე გაგრძელდება და დახშა ორი სახეობა. Chronica პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ უკვე დაბრუნდება თეასი ჭინავასთან და მის სტუმრებთან ერთად მეკი გემშვიდობებით ნახვამდის. დაგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის. Brundebit პირდაპირ ეთერში მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს გია ბოლსკი უპასუხებს ახლა ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონ გია, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Პირველი თემა ისევ ეხება უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონ პროექტებს, რომელზედაც არ ცხრება დისკუსია. ამ წუთებშიც როგორც ვიცით, პარლამენტის თავმჯდომარეს და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები იმყოფებიან და შეხვედრებს მართავენ ამის თემაზე. პარალელურად ჩვენ გვესმის რამდენიმე კრიტიკული განცხადება ჩვენი პარტნიორებიდან. თუკი თავიდან მაგალითად ითქვა რომ net price-ის შეცდომაში იყო შეყვანილი ამ კანონთან დაკავშირებით, მოგვიანებით სახელმწიფო დეპარტამენტმა თავად დააკონკრეტა ეს საკითხი, თქვა რომ პირდაპირადად ხელისუფლებასაც განუცხადა ეს წუხილი, რომ ეს იწვევს სტიგმატიზაციას და ეს კანონპროექტი და რომ ასევე არ არის თავისუფალი ჩვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებებთან. აი როგორ და რითი ხელმძღვანელობს და იხელმძღვანელებს ხელისუფლებას შექმნილ ვითარებაში, როდესაც ჩვენ კონსტიტუციაში ისედაც ცალსახად გვიწერა რომ ჩვენი მთავარი მიმართულება და მისწრაფება და ამოცანას
სწორედ ევროსტრუქტურებში გაწევრიანება, რომ ეს არ იყოს ხელის შემშლელი პროცესი ჩვენი ამ მთავარი მიზნის მისაღწევად? კი, შეიძლება, იცით, ლოგიკურია ეგეთი დაკავშირებაც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ყველა საკითხს სპეკულაციის ნიშანი დაედება, თუკი ჩვენ ცალ-ცალკე არ გვექნება მათზე მსჯელობა. ევროსტრუქტურებში და საერთოდ ევროატლანტიკური ინტეგრაციის ჩვენ სტრატეგიულ ამოცანას და გეგმას უკვე აპრიორი ნუ გამოვაცხადებთ, რომ უნდა დაუპირისპირდეს მაინც და მაინც ეს კანონი, ჯერჯერობით კანონ პროექტი, რომელიც უნდა მივიღოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ელემენტარული ინფორმაცია ქონდეს საზოგადოებას და მეტი პასუხისგებლობა ნებისმიერ არასამეწარმეო იურიდიულ პირს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ოპერირებენ საქართველოში. აი ეს ორი თემა ერთმანეთს რო უპირისპირდება, ამის თაობაზე განაცხადა სალომე ზურაბიშვილმა აბსოლუტურად უსაფუძვლოდ. და თქვენც ნუ დასვამთ ისე შეკითხვას, რომ ეს ორი თემა ერთმანეთს უპირისპირდება. ჩვენ არა, დავაკონკრეტებ თუ შეიძლება, დავაკონკრეტებ თავად დასავლეთი, ის ჩვენ პარტნიორები, რომლებიც ჩვენ ხელს გვიწყობენ ჩვენს ევროპულ მისწრაფებებში, ისინი აკონკრეტებენ და აკავშირებენ ამ ორ მოცემულობას ერთმანეთთან. Ну ვიდავებთ, ну გავყვებით ამ თემას. ესენი რომ აკავშირებენ ერთმანეთს, ჩვენ ვალდებულება გვაქვს, რომ განმარტება გავაკეთოთ. არ შეიძლება, რომ საინფორმაციო სააგენტო, რომელიმე გარკვეული პოლიტიკური ინტერესების მქონე, ოფიციალურად წოდებული საინფორმაციო სააგენტო, ამ თემას, ამ სიტყვებს აგენტს წარმოაჩენდეს ისე, რომ თითქოს ჩვენ ჯაშუშების დევნა უნდა დავიწყოთ, როდესაც თვითონ ქვია საინფორმაციო სააგენტო, ანუ ერთის მხრივ აცხადებს, რომ საინფორმაციო ჯაშუშების შეკრება მაქუაქ, რაც არ არის სწორი. ამას სხვა უწყება ეხება ეს საკითხები. ეხლა რამდენჯერ უნდა აუხსნათ იმასთან დაკავშირებით, რომ ესეთი სათაურის და გაცილებით უფრო ხისტი კანონი არსებობს ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაგრამ მოდი ცოტა იქით მხარის ადვოკატებიც გავხდები. რასაკვირველია, წინასწარ იმის თქმა, რომ ეს კანონი არ უნდა გადაიქცეს, თუკი ეს კანონი იქნა მიღებული, არ უნდა გადაიქცეს იმის წინაპირობად, რომ ჩვენ ხელი შეუშალოთ რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციის საქმიანობას, ამას უნდა უპასუხოთ. და არა მარტო იმ პირველი მუხლით, რომელიც კანონ პროექტში წერია, რომ ეს არანაირად არ ეხება საქმიანობის მიმართულებას. ეხლა მეორე საკითხსაც ვიტყვი და რაღაც კომენტარი დავამთავრებ ამ კითხვაზე პასუხს. არის ესეთი მოცემულობა, რომ გარკვეულ ჯგუფს და მიაღწიეს დეზინფორმაციას, იმას კი არ გულისხმობთ, რომ ნეტ პრაისი საქმის კურსში არ არის და უცებ გამოღვიძებულზე ეს ინფორმაცია შეაჩეჩეს ხელში. მაგრამ ის იმ რა კურსით განხილვა ამ თემის, რომ ეს რამენაირად შეიძლება დაუკავშირდეს მხოლოდ გარკვეულ კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციებს, თუნდაც მილიონერ არასამთავრობო ორგანიზაციებს, არ არის სწორი. მამუკა მდინარაძემაც თქვა, ჩვენმა რამოდენიმე წარმომადგენელმა, ირაკლი გობახიძემაც ამასთან დაკავშირებით, რომ შექმნილ აი ამ სავალალო სიტუაციაში, აი ამ დიდ ჯახში, რაც მსოფლიოში მიმდინარეობს, არ არის გამორიცხული, რომ თავის გეოპოლიტიკური საგანგებო მნიშვნელობის მქონე ქვეყანაში, საქართველოში, არა ერთმა, თუნდაც ექსტრემისტულმა გუნდმა, რაღაცა გარკვეული ფორმით მოინდომოს, რომ შემოიტანოს თანხები, რესურსები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გამჭვირვალე, ისე როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებშია. გასაგებია. უბრალოდ იქ ითვალისწინებენ ხის ზომებს ამის საწინააღმდეგოდ,
Rad canon proiectii, oțelul canon proiectii. Ce tehnici? Batun ma Andrei Iohanașul ma, așa tira mea ganet scada dries, am tema ze comentire, bise așa ganet scada rom tuț uchili terminologia șeche, ba am azi vizelul ba șe sad zlebelia, da da sa bute bas da argumente bs movisment. Es nici ne obsrum discusii dați că bis dros, am sa kit să șeit zleba, beuri rame magalita ceit solo, sigive, țardganil canon proiect, tăptan dacă au șire bit. Rasa cu felia, razia sa ubari. Obralot, tavari tema isari, ro, titkos kurz kudi aetro. Rad, salianu herhun, gomare ubași, acne, ceresati, americe, gada sahtelebis, gada mhtelebis. Americe, șerte, vrui, state, bis, arcerti, mokalaki, arpicrops, imasro, apinaseps, organizațias. Samokalaku, sazugaduebis, gadvitare, bisatuis. Da, igive, organizația, gamodis, kuchashi, da, figuralura tu am obda, șișoe, gașișule, boli, hmit, hmit, darbistro, logorme, revoluție, procese, bigana, vitaros. Es ideea, are, ca americii șerte, boli, state, bidan, aia am da finanțebas. Da, organizația, romelic, ama sagete, psualde, boli, kneba, u program, ci roalet, hiat, upa, suhos. Pavis, tampina sebe, sturabi, martuleve, vicakvianops, da kals, utras, kartul kals, tu rapina su resurs, plops, amisatuis. Akeda gaum dinare, pasuhis geblovis meti. Araperi arari, da rogor șeile, baro, saerta șuriso, gamciuro aloba, magalitat. Icos gamciuro alobis, cine amdegi. Metup tchoven, declarire, vas, ce mi konebis, kartu aruna kones, se ti valde buleba. Ne bismere arasantorobo organizațias. Ma choris rusuli tsarmoshobis arasantorobo organizațias. Seseț sagmaut iseti faktoria, rasats kangebi vicqeben da gwerdze gadadeben kholme. Ase rom nurts gzedmet imas shemovitant dadzabulobas am temasan dakavshirebit, tumtsa chemi moçodeba bevrs aresmis da tuki rame sa diskusio ma choris atauri. Ratoma țara, vei discusie. Ideea e că s-a informația, s-a agentul, arnișna, s-a mastro, informația, situada. S-a agentul, am șant hăvași, ceașul șebis, mer, ședrovil, informația, unda. Informația tunda ikneți armon de gând. Meore sa kit, romelic a sebe, bolo trebis gama oba și interesi spero se heba. Isa iris orieta zruatlis augusto somze, sa gama zebo comisis arse bobi sa kit. Aseti comisie ugui arse bob da, amastan am sa kit anda ca ușire, bi chun sarta șor sus o sa martlovis gada tkotile bebi guax, strasburgis, hagis, șegit le tagui xnat, hat omaris mizen șeț onili dries, am șeg nili vitarebis poze, am temis inț amoțe, vada rak ut. Radar ce am auzit, am să am să am temit speculația, mai rusuli orbita, ik șaui hrelebis tema. Gargoiul caușirebi, rusetis federația, caușirebis dabraleba, sancțiebis gwerdi savlis tema, imdenat sa speculație, sagna tikca. Rom, carpa uli, ești un bit armoșu, am acuela permara, sa coruele, gacile, bitu prometi, vidri amas, ganscha de bepsi, v-am obdit holme, ce un cuelani. I care are holodis muhli, sadat cartul samhedroev, braldeba, omis dacpeba. I care is huamuhlebi, sadat laparakia, agzalul, iarahis, gamok, eneba. Rezoluția de sau bro? I laparakia. Dea rezoluția ze sau profesor care și se deba să avem sa parlamentul asamblees rezoluția ze. Europi sapcio sa parlamentul rezoluția și sa parlamentul asamblees rezoluția și are să smuhlebi. Dar rogor ce ar mă uit gândi, da, e ti muhliro, e sopulios tu suțep mohta. Ucep, taus, taus, daesha, tu ramohta, rashi, osakme, ruseti ari damnașave, arari damnașave, es vergavarkuiet, čuentuis, naucpate bigo, es eceria. Da, am avut rost eceria, rom, es quella perigada piroba, kartuli, samhedroebis, mokme debem, malek, ide meti eceria.
Magram, es, ai sami muhli, roceamogi toalet, da, kide patosi, emisaro, aravin araperi aricoda, es imas miutite darom, soplio, ce narvat snobet. Rom ruse tiama sapireps, adu, is halhi gauzidet, kide damata bit element suambo, francuco iadre guitcoms. Anu is samukalako, mosakleoba, șeuzidet. Dar amizans. Da, am temaze, rodaicko, saubari, da, matkvestro, aesa, okupacie, samagierot, okupacie, aksenis. Kargebo, samagierot, okupacie, samagierot, ročueni, džariska, cebis, današauli, karavi. Samagierot, kvelaperi, shua, vaksenet, kjera, moviget, čuen, sasamartlovepši. Sada, ara tu ar šeitanes, tau izdroze, an šeitanes, da, ara džerovani, masale bi romel zuk angad mo ukara. Ha, agis uke adamiani suplebe bi sasamartlom. Ara tu ek, ara med realurat, realurat, ar da akene sakit hi ayam rakursit. Upromet satsket kuit. Ușișro e bis sapčos armi martestru e saptchi arse bogda. Upromet satsket kuit. Ambobdnenro ruagustos șemovida. Rusetis Federația, da, 7 augustos, ro bomba udnen. Es gada iges, tum caravinici, sra, sad, rogoris rodnen, tamu akveqnes, da mtel soplioshi, am kadrebis gashvebit, amaqubdnen da tan amatebdnen, ro chven ro ego gavaketot, imito ro sanam isini shemovidodnen, ro zomebe migveqo. Ai amaze didi mogalateobrivi, var miqvars es sitqa. Kmedeba, mi ver tsarmomidgenia da tuki amsagitkhna nakavshirebit. Chven sheuqevit kamatshi da es kamati ar tavdeba araprit, rasakurveli amas unda moqves sagnobrivi და სიღრმისეული განხილვა. Და ბოლო კითხვას დაგისვამთ ძალიან მოკლედ. ხალხი ძალიდან ძალის ერთ-ერთ ბოლო წერილში ასეთი აზრია ჩამოყალიბებული, რომ სააკაშვილის გათავისუფლების მიზანი დასავლეთიდან შეიძლება იყოს 2008 წლის ომის დანაშაულზე ხელის დაფარება. Ამ საკითხს თქვენ როგორ უყურებთ? Შეიძლება იყოს, შეიძლება არ იყოს. Uamravi sakitkhia faktia ro saakashvili vaჭroba mimdinareobs iset uzneo formit ro verts tsarmomedgina ro amashi chartuli ikneboda uakhlovesi garemotsva da tundats ojakhi saakashvili darcha is resursi ritits gvapirispireben dasavlets ro chven titkos tsabebel saakashvilis hospitalis orotakhian palatashi vaatsamebt Amaze gadavidam telies propaganda, rashits milionebi dakharjes. Absoluturat uteprada unamusot. Akedan gaomdinare kveqnisatvis eseti zianis da eseti tarqmis miqenebis sapasuho. Rasakurvelia kitkhvebi ibadeba. Ki mara rashia sakme. Bolos da bolos utkhran ro miigos is samedicino danishnuleba. Ertkhel tsavotsdes vinmes. Rața Agda, Nihos, Koeba, Rața Cerua, Mitumetes, Kucis, Rezekcija, Gasahtomat, ho? Erthel, Vinmes, Samotstes. Dar unde s-a caesat, Gaptre, Vitari, Misi Gamocicunis, Misi Paktoris, Gatualis, Neva, Rezoluție, Epsi, Kanshade, Epsi, Raga, Temaș, Epsi. Rața Curelia, Gargo, Kitrebs, Badeps, Mearbicos, da, Asvinda, da. Amitovat, განსხვავებულები, agat ჩვენს კომენტარებში ხალხის ძალის წარმომადგენლებისაგან. Მაგრამ ფაქტია, რომ ეს კითხვები არსებობს, კითხვები იბადება
Da, am kitchobs, unda gaetses. Casa Gabia, Zalendi Dimadlova, Gia Volski, Pascov, Dachunas Kitchobs, Matlub, Gadacima, Munacila, Obistus. Și pasă biseda Gamma Sebiseru, nu-l centris director, Sopo, Gorgadzeu, Pascov, Gorgadzeu, Pascov, Sahachunas Kitchobs, Mogasama, Bitsopo, Matlub, Gadacima, Munacila, Obistus, Hualic, Gabaertian, Ierunul Gamma Stepze. Registrația, Kuinganat, Hadetrum Garko, Lisia Hlebi, Arisavi Martulabit, Pirul, Shirogut, Hadrasia Hlebi, Elit, Chunzabitul Renders. Mie salmebi mea orebels, pirvali si ahle guacus isrom, cel spirola, deracea și gaix nebesagamos to centri, es gadec urlaba mi irogant lebise da mesirebis ministrima, batun ma Mihail Chengelma da, cel s cursam taure bulebs, raci dan și ezleba tu cu ambrola uși da registrinen. Gada mi se si ahle bi guacus, cire si ahle bi tuiton, este isporma ci ese heba istoriis, matematicis da, uțhaurienis sagans, ce si ahle bi rogorcesi. Este spermaci, ovul scliurat guacus, ovul sagan scovul scliurat are heba magram, imisat visurum testi ardaiștam post, da, zalieni si tiar gahtes, prognozire badi, gargoul periodi șemdec, testuri daule bebi spormat izhleba, amișe sahep ce nu cu ehie care este trebuie să-ți mă oxene tabit orientepsta, a se da amișe sahep informația de ce nu sweb gordi de sagam stok rebuimș. Ait cu ene hlaxene troman brulaur și sagam stok centri ihsneba, ramdinat ceba problema sagam stok centri. Trebuie raudenoba. Tu aris prioritate, magalita da gegmașiro, schuaganat ai ambrula urizm zgavsat, ca ix, ne sagam asta centra, bidei sa kitri, agari cu problematuri. Amit avzov picrop rom areris este sakitri problematuri, oelgan sadat samis saciro eba arse bobstar, isak marisi raudenobis abiturienti mistuis rom ca ixna sagam asta centri, și ezle bait cu asrom sa zgahsnelia, cire cule bebi raudenoba și sagam asta centri, bis raudenoba și oelz els aris, gansa cu trebuie tpili și cule bahol mes raudenoba, amit avzov picrop rom centri, bis raudenoba sagmaris. Ibatono, competenții zguartan dacă abșire bituc nebat els raimesi ahlebi. Competenții scoartă în dacă au și răbite arțert sagan și ara cu acuși în siahle, tumța, abiturientă bine, minda, ca vă putreu în mesta în dacă au și răbite rom, titelul programas, acus upleba mosileba rom, tavad gazardos, minimaluri competenții scoari și să vă misat snobar și rom, elis trezca mă corne, de asta dați mi titelul iară gorcea, să vă rebel seagnebis nu scha asebe, titelul programistui Cazărtă tu ară concretul ma programam scoari, cargă ta acuir din mas, imitero, es informația aris holda hod snobar și moțemule. Saham țipa sunt hridan, scurebi ar aris cazărtili. Ca să gebi asebe s-a interesua masale birom lebița sa huliat. Este și ramdean sa cuaresem hod scola și mirebulit sot na emistis rom abiturient, ma cargă ceabarus, ma găltat gabuțta. Ikea da gaum dinare rom, ჩვენ ძირითადად არ ვცდებით, ძირითადად კი არ ვცდებით არასდროს გრიფირებულ სახელმწიფოებში მოცემულ მასალას, როდესაც ვადგენთ ტესტებს გამოცდებისთვის, ვფიქრობ რომ თუ აბიტურიენტი კარგად სწავლობდა სკოლაში, აქვს მაღალი მოსწრება, მას რა თქმა უნდა კარგად შეუძლია ჩააბაროს ერთიანი ეროვნული გამოცდები, თუნდაც აი ქართულის, მაგალითად რო ავიღოთ ქართულისა და ლიტერატურის ტესტი, აქ არის საპროგრამო ტექსტი მოცემული და მოცემული arasa programul textit, tumca tu abiturienți ucir, arasa programul textit, analizi, mas arceuania, arceuania, arceuz, sa programul textit, da, isca analizos. Aserom, picrop, da, am cotrit abiturienți, ar probleme, biarec, nebat. Etnicul umci resobe, bi starul mat genel abiturienți, eps round out, hrad, rame si ahle mat tuisat. Mă maturau ceva sene, pro matact uriar cevani, ertice abarun cartulineze sami, an universitatea smatronice se va misa otrigamotsta. Da, meuri arceuani aristrom, ceabaron, ert plus otru programaze, sadaci sinim, holodert camustas ceabare, ben tavian tenaze, ceairit hebian, musam za debel programaze, da, uplebian, pirul cels einas, da, șemdec cels cu aisini, ca acrțeleben, sasrul programaze, cauas. Upro, ce mi zlea vurciorom, registrații se scură treba mi acțion, camustis einas. Da, sora da irchion, sunt pură dundat, mi se ceabare batu Azerbaijanul enaze. Care da, mi se atsnobari, romul zice că mă curta, aris rogor sunt pură enaze, asebe Azerbaijanul enaze, da, ma sașole bactrom, detalurat gaiți, nu am informații.
Madlot Sopo, Sopo, Gorgodze, Hochengal, Semistumer, Hualitka, Registrația, Biturient, Vestuistat, Armat, Bimat, Hamgzaze. Aceeași gen de acest ministru, Nino Nijaradze, Guert, Teba, Pirda, Pirateșe, Mogesalmi, Campaton, Nino, Tkveni, Saministro, Jamshi, Ozda, Texunet, Programa Sahorcelev, Cels, Tkveni, Saministro, da, finanțează 3 milioane lari de gazere de linie. Voi șegeți, da, cu tot prioritatea pe gazere de linie, buget, spiro, Babshi, Razero, Gorgada, Nacel, Deba. Mogesalmebit, madloba chartvistvis, rogorc aghnishnet 33 milion saghemateba mimdinare tslis chandatvis saministros byudzheti aqarashi, realurat prioritetebi lagdeba mosakhleobis momartvianobis shestavlis shemdeg da ratkmaunda sakartvelos chandatvis saministrostan koordinatsiashi da im servisebis gansazvrashi, romelits arifareba mokmedi sakhmtsipo programebitan tanagadaghta tsarmoadgen tsentraluri chandatvis saministros programe bisas. Prioritatea pidan cansa cu trebuit minda xazi gausua iset nozologiul erteulebs rogoritari oncologie de mogixene bat cuegnis mashtabit mokmedeb sakmaud zlavri sakhmtsipo oncologiul programa romlits mihedvitats finansdeba rogorc chirurgiuli chareva aseve zviradghirebuli medikamentozuri biposponatebit targenterapia da imunoterapiuli medikamentebit pacientta mkurnaloba akidan gamomdinare aqaris chandatsvis saministro uzrunvalqobs aghnishnuli tsentraluri programis servisebis tanagadaghtit dafaroas an kidev iseti medikamentebit mkurnalobas romelits registrirebulia magram tsentraluri chandatsvis saministros programul nuskhashi jerjerobit arari gansazghuli Soret tanagadaghtis tsqalobit onkologiur pacientta mkurnaloba praktikulat tanagadaghtis gareshe xteba ukve da upasoa chvens regionshi registrirebuli pacientebisatvis. Asetive printsipit sheguzlia vtkvat gulis khirurgiastan mimartebashi tkven mogixsenebat 1 noyembridan kveqnis mashtabit dafinansebis akhali modeli amushavda romelits sakartvelos nebismier mokhalakhets sashualebas atslos miigos qvela klinikashi erti da igive tarifit განსაზღვრული სხვადასხვა სამედიცინო მომსახურება და იგრძალება ტარიფზე და მომსახურების თანხის მოთხოვნა შესაბამისად აჭარის რეგიონში ჩვენ უზრუნველყოფთ გულის ქირურგიისათვის DRG-ით დაფინანსებული წილის მიღმა დარჩენილი თანხის სრულადანაზღაურებას ასე რომ გულის ქირურგია პრაქტიკულად თანაგადახდის გარეშე და სრულად უფასოა ჩვენ რეგიონში რეგისტრირებული მოქალაქეებისთვის. სხვა პროგრამულ სიახლეებთან მიმართებაში დავიწყეთ ალკოჰოლიზმით გამოწვეული ფსიქიური დარღვევა staționarul cornalobis da finanțeba, ez gahalt centraluri programa, magram, helmisat udomobis ca gazrdis mizni, taikiden gamum dinare rom, geografiul helmisat udomoba e rogansa cu trebuli sirtule, ta ceni regionis mirma ucidat paciente, sam servisis mireba, akiden gamum dinare, saminis rostanșeta, fobitauic, ca tam programist da finanțeba, cakmaut mahali gahalt momartuianobam. Ახალი პროგრამები გახავთ აგრეთვე მედიკამენტოზური მკურნალობის კომპონენტი, რომელიც სხვადასხვა კომპონენტისგან შედგება. ჩვენ ჯერ კიდევ 2018 წლიდან დავიწყეთ გაფანტული სკლეროზით დაავადებულ პაციენტთა მედიკამენტოზური მკურნალობა. შემდეგ წელს დავამატეთ რევმატოიდული ართრიტის მძიმე ფორმებით ძვირადღირებული მაღალეფექტური ბიოლოგიური მედიკამენტებით მკურნალობის პროგრამა და გასულ წელს დავიწყეთ ფსორიაზის მძიმე ფორმების ფსორიაზული ართრიტების მკურნალობა და რეალურად ამ programam საკმაოდ კარგი შედეგები გვაჩვენა. Მიმდინარე წელს დავამატეთ თვალის და ხედველობის ორგანოს თვალის და ბადურის მძიმე დარღვევებით დაავადებების მძიმე ფორმების მკურნალობა მაღალეფექტური ძვირადღირებული მედიკამენტებით, რომელიც მოწყვლად ჯგუფებზე არის, როგორც პილოტი დასაწყისში, მაგრამ შედეგების მიხედვით მოხდება პროგრამის შემდგომი გაფართოება და აუცილებლად პრიორიტეტულობა მიენიჭება. Როგორც ამ პროგრამაში, ზოგადად სამინისტროს ყველა პროგრამაში სოციალურად მოწყვლა ჯგუფებს და შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის პროგრამებთან დაკავშირებით. Ეხლა სოციალური დაცვის პროგრამების მიხედვით რა პრიორიტეტები და რა გეგმები გაქვთ 2023 წელს? Დაახლოებით 12 მილიონი ლარი დაიხარჯება სოციალური მიმართულებით პროექტებისთვის, აქ არის გარკვეული მსხვილი პროგრამები, რომელიც მოიცავს ერთჯერადი მატერიალური დახმარების პროგრამას, ეს ვრცელდება როგორც 2008 წელს რუსეთ საქართველოს ომში გარდაცვლილ და დაღუპულ მეომართა ოჯახებს ერთჯერადი მატერიალური დახმარების გაწევას, ასევე ახალშობილთა ახალშობილი ტყუპის შეძენის შემთხვევაში ოჯახებისთვის, ერთჯერადი მატერიალური დახმარება რეინტეგრაციის პროგრამ
ამის შემდეგ 25 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის საკმაოდ მსხვილი კომპონენტი გახავთ თავშესაფრებით უზრუნველყოფის პროგრამა, რომელიც რამდენიმე კომპონენტისაგან შედგება: ფსიქიური პრობლემების მქონე, გერიატრიული ასაკის მოქალაქეთა თავშესაფრით უზრუნველყოფა, ასევე 65 წლამდე ასაკის ფსიქიური პრობლემების მქონე პაციენტთა თავშესაფრით უზრუნველყოფა, რომლებიც ოჯახურ გარემოსთან მიახლოებულ გარემოში სპეციალისტების ზედამხედველობის ქვეშ გადიან რეაბილიტაციის კურს ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებულს. თავშესაფრების ნაწილში მინდა აღვნიშნოთ ძალადობა განცდილი დედებისა და ბავშვებისათვის თავშესაფრით უზრუნველყოფის პროგრამა და ზოგადად ეს პროგრამები ყოველთვის დამოკიდებულია იმ საჭიროებებზე, რაც წლის განმავლობაში ისახება სამინისტროში ან ჩვენი რეგიონის მთავრობაში მოქალაქეთა განცხადებების საფუძველზე. და ახალი პროგრამა გვაქვს ჩვენ მიმდინარე წელს, ეს გახლავთ: შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე მშობლისთვის ერთჯერადი მატერიალური დახმარების გაწევა 2000 ლარის ოდენობით, აქ განიხილება როგორც ქალბატონები, დედები ან ორსული ქალბატონები ორსულობის 22 კვირიდან პერინატალური პერიოდიდან, ასევე მამაკაცები, მამები, ვიდრე ბავშვი ყავთ 1 წლამდე ასაკის, მათ შეუძლიათ ისარგებლონ ერთჯერადად 2000 ლარის ღირებულების მატერიალური დახმარებით. სოციალური მიმართულებით ბევრი სხვადასხვა პროგრამა გვაქვს, რომელთა ბიუჯეტი საკმაოდ მზარდია მოქალაქეთა გაზრდილი მომართვიანობის გათვალისწინებით. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. სამცხარო ჩვენ დრო ამოიწურა. აჭარის ჯანდაცვის მინისტრი ნინო ნიჟარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასეთი იყო მოვლენათა განვითარება ამ დროისთვის. დაელოდეთ ზუსტად 8 საათზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუზ ჯიზე. მე კი შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.